რესტორანი ჟოზეფი ქსელს აფართოვებს. გორისა და ქარეგლის შემდეგ ახალი წერტილი ბორჯომის გზაზე გაიხსნა. დღეს სწორედ ამ ახალ გზისპირა კვების ობიექტს გადაცნობთ, სადაც ჟოზეფის ხარისხი და სტანდარტები უპირობოდ დაცულია. ჩამოვედით თითქმის გზატხაშურიდან ტაშის კარს რომ გაივლით, არმისული ახალდაბასთან მარცხნივ მდებარეობს. ხოლო ბორჯომიდან ახალდაბას გაივლით თუ არა, მარჯვნივ უნდა გაჩერდეთ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვიმყოფებით ისევ და ისევ ბორჯომში, გზასთან ახლოს. გაიხსნა ახალი რესტორანი ჟოზეფის ფილიალი და დღეს შემოგთავაზებთ ბატონ თემო ბადაშვილთან ერთად, შემზარეულ თემო ბადაშვილთან ერთად ქართული ტრადიციული ხინკლის რეცეპტს. დღეს გავამზადებთ ფიულურ ხინკალს, ქალაქურ ხინკალს და ამავდროულად შეგიძლიათ აქ მობრძანდეთ და მხოლოდ საქონლის ხორცისგან დამზადებული ხინკალი მიირთვათ. არის არაჩვეულებრივი ადგილი, სადაც შეგიძლიათ შემობრძანდეთ, მიირთვათ, განიტვირთოთ და მიბრძანდეთ გზა განაგრძოთ თქვენთვის სასურველ მისამართისკენ. წამოდით ერთად შევეგებოთ ბატონ შეფ მზარეულს. მოგესალმები თემო, მადლობას გიხდით მასპინძლობისთვის. შეგახსენებთ, რომ ვიმყოფებით ბორჯომში, ახლად გახსნილ ჟოზეფის ფილიალში და ბადასთან ერთად შემოგთავაზებთ ხინკლის რეცეპტს, ქართული ტრადიციული ხინკლის რეცეპტს. ძირითადად ბადა სამი სახეობის ხინკალს ამზადებთ აღნიშნულ ობიექტზე, ესენია მთიულური, ქალაქური და საქონლის და ხბოს ხინკალს ვაკეთებ კიდევ. ძირითადად რა ხორცს იყენებთ ბადა? ძირითადად ვიყენებთ საქონლის ხორცს და ღორის ხორცს შერეულ ერთმანეთში. ხბოს ხინკალს, მარტო ხბოს ხინკლით ხორცით ვაკეთებ ხბოს ხინკალს და დანარჩენი წვანილის გარეშე ვაკეთებ თიურულ ხინკალს, ქალაქურს ჩვეულებრივად ტრადიციული რეცეპტით ვაკეთებ. ამისთვის საჭირო არის ხახვი, ნიორი, ძირა, ფილფილი და დაღერგილი ციწაკა. ძირა, ნუ განუყრელი ნაწილია ხინკლის, ქართული ტრადიციული ხინკლის. ძირა უფრო განსხვავებული არის. ხინკლის მოსამზადებლად საჭირო არის 70% საქონლის ხორცი და 30% ღორის ხორცი. ამას შეუძლებლად გავატარეთ ხორცისაკენ მანქანაში თავის ხალხთან და ინგრედიენტებთან ერთად. საქონლის ხორცით ვაკეთებ ხინკას მარტო საქონლის ხორცით და თავისი მუცლის კონი არის საუცილებელი, რომ უფრო სვანერია და კარგი გემო მიიღოს საქონლის. წვენის განსხვავებულია და უფრო კეთესია. აი რატომ მაგალითად მხოლოდ საქონლის ხორცი? მხოლოდ საქონლის ხორცი ეს თაშიც ეგეთი ის იყო რა, ზოგ კი ცხვრითაც კეთდება, ბევრნაირად კეთდება, მაგრამ საქონლის ხორცით მაინც განსხვავებულია. თავისი ცხიმით კიდე უფრო განსხვავებულია და კარგი გემოს ძენს ხინკას რა. ძალიან ბევრი მოყვარულია ამ მხოლოდ საქონლის ხორცის ხინკლის. კი, როგორც ყველანაირი ხინკლის, მარტო საქონლის არა, ქართული ვეგეტებიუათ ყველანს გვიყვარს ხინკლის კეთება და მithumedes კიდე. ვარიაციები. კი, კი. ვარიაციები ბევრი. იბრალებენ სხვაერები, რომ ხინკალი მათი ტრადიციული ნაწილია და არა, ხინკალი ქართული ტრადიციულია და ჩვენია ეს. ამას კომენტარი. ამაზე არ შეიძლება საუბარიც არ შეიძლება, უკვე ზედმეტი არის. კი. დავიწყოთ. დავიწყოთ. გადატარებული გამზადებული ფარში უკვე შეზავდება, როგორც ბადამ აღნიშნა, ძირათი, ნიურით, ხახვით, ეს ყველაფერი გადატარდება ერთმანეთში, კარგად ამოირევა და მივიღებთ აი ასეთ მასას. ჩვენ უკვე მზადდავართ, კი, კი, აუცილებლად, მაგრამ იმისთვის, რომ ხინკალი გამოვიდეს მაქსიმალურად წვნიანი შიგთავში. აქ დავიწყოთ პირველი
არქეოლოგიური ხიკლის კეთება. აი ცომს როგორ ამზადებ ბადა, სანამ შევახვევთ უკვე ჩვენ გამზადებული ცომი დაგვახვედრე, გამზადებული წყალი და თავისებურად თავის რაოდენობით შევაძილებ თქვენს წყალს, რომ არც ძალიან ისეთი გამოგივიდეს, არც ძალიან მაგარი და ცომიც რომ თავისებურად ლამაზად იყოს გაფრთხილებული რა თავისი. რამდენი შეიძლება დასვენება ხوار შეიძლება ცომი. კი, დასვენება თავისთავად, კი. და მე პრესი გაილეთ ცივი წყლით, კი, ჩეულებრივად ცივი წყლით და მარილით. ცივი წყალი მარილით. კი. ქართული ტრადიციული უმაღლესი ხარისხის. უმაღლესი ხარისხის. ყველაზე აღსანიშნავი რა არის, რომ ეს ყველაფერი ხორციდან დაწყებული, ყველაფერი დამთავრებული არის ადგილობრივ დონეზე. რესტორან ჯოზეფს გააჩნია თავისი საკუთარი ჩვენი ფერმები გვაქვს, ჩვენ რესტორანს ჯოზეფს, ჩვენი საქონელი, ღორი, ქათმები და ასე კიდევ თევზი, ყველაფერი ჩვენი არის აბსოლუტურად, კი. ადგილობრივი ახალი ხორცი. ეს ქსელი რაც გავაკეთეთ ყველგან თელ საქართველოში, რაც აი ხა ბორჯომში რო გავხსენით ეს ქსელი, ამას ამარაგებს ჩვენი ფერმა. ჩვენი ხორცეული, თევზეული და ასე შემდეგ. კიდევ არის ეს ფთოსანი ქათმები, ვარიები, დეტლები და ასე შემდეგ. ყველაფერი სუ ჩვენი არის, აბსოლუტურად ნატურალური პროდუქტი არის. სუ ეს რაღაცა თქვა საყიდელი და ემიქსიანებს რო იყავით ეს შემოტანილები. ლამაზად კარგად ძით სამ ყველაფერს. გემრიელი, კარგი, ნატურალური, ტრადიციული ფინკალი მივიღოთ, საჭიროა ქართული ტრადიციული ქართული პროდუქციის შეძენა. შედეგადაც მიიღებ გემრიელის ფინკალს. დავიწყოთ. დავიწყოთ. კი ბატონო. ეხლა მე არ ვიცი ძალიან ისეთი ხინკლის შეხვევა და შესაბამისად ცოტა უნდა მასწავლო შე. კი, აუცილებლად, აუცილებლად. რამოდენიმე ნაუჭი გაუკეთე. ჩაოდო. კი, აი ეს გაუკეთეთ რამოდენიმე ნაუჭი და შემდეგ დავიწყოთ შეხვევა ინგლისში. კი. ძალიან საინტერესო პროცესია. სხვა შორს ძალიან კარგი ამბიდი დაემთხვა ჩვენ გადაღებებს და კი. აი ეს ხალისით გარე სივრცეში მზადდება ეს ჩვენი ხინკალი. ველურ პირობებში ზოგადად გაფილტრულ ხაესავს უნდათ პირველ რიგში რაც დავარეია ბორჯომში. წყალი უნდა იყოს ადუღებული. კი, აუცილებლად. მარილიანი. დიახ. ჩვენ მაგალითად ხინკალი ერთად მოვათავსებთ, მთიულურიც და ქალაქურიც. მაგრამ თქვენ შეგიძლიათ სახლში ინდივიდუალურად გნებავთ მთიულური ხინკალი მოხარშოთ, ხალხი გინდათ ქალაქური, ეს თქვენ გემოვნებაზეა. დამოკიდებული. დაველოდებით რამდენი ხანი უნდა? სადაც 15 წუთი დაახლოებით 15 წუთი მაინც დასჭირდება. 12-15 წუთი. ცომი სხვათა შორის ცოტა თხელი იყო და შესაბამისად არ მოუნდება დიდი ხანი. დიდი ხანი არ მოუნდება, კი. დაახლოებით 12-15 წუთში ჩვენ გვექნება უკვე სახინკალი. სახინკალი, რომელიც შეგვიძლიათ ესე იგი, მზად არის უკვე ჩვენი. თან ამ ხილა ხინკლები გამოგვივიდა. აბა, ველურ პირობებში ბატონო. კი, კი, კი. ესეც ასე, ჩემი მეგობრებო, მზად არის ჩვენი. სამი განსხვავებული ხინკალი. ეხლა დროა დავაგემოვნოთ. ამ ყველაფერს ჭირდება რა თქმა უნდა პილპილი. პილპილი რომელიც აგემრიელებს უფრო ჩვენ ხინკალს. კი, თავისთავად. ხინკალი პილპილის გარეშე არ შეიძლება. ნახოთ რა გაამზადა. შტაბეჭილებებს არ დავიშურებ, გაგიზიარებთ.
კაიწვნიანი და გებრიელესი გამართლა, მაგარი ხინკალი გაგვიდა ჩელტერა. რასაც არ მოველოდება ეს. ხინკალი არის პერფექტო. ნამდვილად გირჩევთ ყველას, აი ბორჯომში მომგზანდეთ და მიირთვათ ეს არაჩვეულებრივი გემრიელი ხინკალი. ეს წასე სამივე ხინკლის ნაირი სახეობა შეგიძლიათ მიირთვათ რესტორან ჟოზეფ შოღონ ბორჯომში უკვე. რა ვიცი, გისურვებთ წარმატებას. მადლობა ბადა შენ. მადლობა თქვენ რეცეპტის გაზიარებისთვის. მომავალ შეხვედრამდე.